ხდება უბრალოდ ძმის შემოვედით, საერთოდ აქ იმიტომ რომ ყველაფერი გადაკეთილია და არც არ ვიდან უსარგებლობია და რა ფაქტს შეესწარე შეგიძლია თქვა? არ ფაქტს არ შევსწრებ, არა, არ უბრალოდ დაპოსტეს სანუ ეს ინფორმაცია გავრცელე და მოვედი რომ ისო ხელში ისო დედა მოგვიჩნდეს და დავიყარეთ ევროპა მოვიდა და წადით საბჭოთა კლუბში იყავი შენ? არ ვიყავ, ვაპირებდი გადასვას. და რა ფაქტს შეესწარი? პრაიმტაიმის პირდაპირეთეს. და მოვიდნენ უცებ ყველა დააცვილეს და იარაღი გამადეს თავზე და ძაღლეობა არავის არ აქვს. ანუ ძალა იყო, გამოიყენეს. ძალა არ გამოიყენეს, ყველაფერი ესაა, ჩვენ თვითონ დავწექით რა და მე თავი რო აწიე, თუმცა შეიძლება გავწიე. და მიზეზი არის ცნობილი რამე. არა, არის ცნობილი. მე მოსამართლის განეწყვეტილებაა და ანუ ეგრე არ მოსულა რა, მოსამართლის განეწყვეტილება რაღაც მე გულობა ჩამიშალა და შემაშინა და იარაღი გამადონ არ მოსულა მაგალითად რა. და არავის არ მოწოს ეს ფაქტი და მაგიტომ თქვი.